ასლან აბაშიძე მე მგონია არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი, რომელმაც არც ერთი გოჯი მიწა არ გაყიდა უცხოელებს. და მას თავაზობდნენ, თქვათ, ერთი კვირით, კვირაში ერთხელ რომ გადაცემა მოეწყო ჩვენ მეზობელი ქვეყნის ენაზე, ამ გადაცემაში 30 მილიონს თავაზობდნენ ყოველ კვირა. და არ ქნა. და დაიბარა ყველა და ვინცო ერთ არა ქართულს გამიწერსო, ახლა იმას არ ვახელებ შეგნებულად. მეო ოჯახიანად გავასახლე. მე ვთქვი, ბატონო, არ მინდა ახლა ესეთი უკიდურესი რაღაცები, რაღაცას შენ არ იცი. იმას რო არ გაასა, ერთ კაცს რო ჩამოიყონო, მე ვეღარ გაასახლე. მე ვთქვი, მე თუ არ ვიცი, მე ამის სპეციალისტი ვარ ესა. არა. ვინ არ უნდა ჩამოგვეყვანა, ვის უფრთხოდა? თურქს. რომელმაც საერთოდ დაკარგულია ჯარი ჩვენთვის.